Მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ბურდული, ბიზნეს ადმინისტრირების სპეციალისტი და კოუჩი. ბაკალავრის ხარისხი მივიღე კანზასის უნივერსიტეტში პოლიტმეცნიერებასა და საერთაშორისო ურთიერთობებში. ასევე მაქვს მიღებული ბიზნეს ადმინისტრირების მაგისტრის ხარისხი ლონდონის ბიზნესის და ფინანსების სკოლის და გრენობლის უნივერსიტეტის ერთობლივი პროგრამის ფარგლებში. მაქვს 12 წლიანი სამუშაო გამოცდილება სხვადასხვა ქვეყნის საჯარო, კერძო და აკადემიურ სექტორებში. Ასევე გახლავართ ორი ქართული კომპანიის თანადამფუძნებელი. საქართველოს უნივერსიტეტში ვასწავლი ორ საგანს, ეს არის ლიდერობა და ბიზნეს კომუნიკაციები. Ლექტორის ამპლუაში მემეძლევა საშუალება დავეხმარო სტუდენტებს განავითარონ საკუთარი ლიდერული და მენეჯერული ბიზნეს უნარჩვევები. ასევე ვთვლი, რომ ეს პროფესია არის ჩემი კარიერული და პიროვნული წინსვლის და განვითარების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი და ასევე ეს პროფესია ჩემთვის ერთდროულად არის ძალიან დიდი სიამოვნება და ძალიან დიდი გამოწვევა, რადგან მე მომეცა საშუალება, რომ ჩემი თავი ხელახლა აღმომეჩინა.